ესე ერთგული მამაკაცი ხარ? საყვარელი ქალისთვის. არა, ის ძაღლთამაში ერთგული ვარ ალბათ, ხო, არ ვიცი. ხო, ისე ერთგული ადამიანია, მაგრამ გააჩნია, არ ვიცი, აი ვერ გეტყვით რა, ერთგული ვარ ალბათ მაინც. მაინც აი რაღაცის ერთგული ვარ ნამდვილად, არ ვიცი ეს რისი ერთგული, მაგრამ ვარ. რთულია თქვენი ადამიანის ცოლობა. კი, არ არის ადვილი ნამდვილად. ნამდვილად არ არის ადვილი. რთული ხასიათი. კი, რთული ხასიათი ისე და თქეთინად ერთად ძალიან ბევრი გადაგვიტანია და ნერვიულობა ყველაფერი, მაგრამ დიდი დამსახურება ალბათ ქეთის და ეს გადადგმული ნაბიჯები რომ უნდა მეც ერთად ვარ და ალბათ აი როგორც იტყვი, სიკვდილის ბოლომდე ერთად ვიქნებით.